Όχι, να είσαι άκτιμη στην Παρτσουανία, αρέσει που είναι στόλη στην Ελλάδα. Ბავშვები წინა ჩასის რა ამბობ. ბავშვება რა უნდა ჩაინერგონ თვითონ ასეთი ფორმით? პასუხობ. ძალიან მიუღებელი ხარ. შეიძლება კი პასუხობ. არ შეიძლება. არ შეიძლება. არ ღებულა ფასა და პასუხი. შეიძლება კი პასუხობ. იმას მიჩემ ხმასა, იმას ამომდეხი, მაგრამ თქვენ რა ხართ კანონიერი მდგომარეობა? შეიძლება კი პასუხობ. შეიძლება კი პასუხობ. თქვენ საუბრი რამდენი დღეა გისმენ? კონტურა ხო? მე ახლა გიპასუხე. დიახ, სრული უფლება გვაქვს კონსტიტუციურად. დავიწყარე პედაგოგებს არ ვერ გაკვეთილები აქვს ბავშვებს და სიწნარე უნდა. ერთი წამით გაკვეთილები კი არა შეყარეს ბავშვები, თორე ბავშვები გარეთ იყვნენ. ბავშვები გარეთ შეიძლება, რა შეიძლება მიუღებელია.